ამ ეტაპზე სკოლაში ირიცხება 18 მოსწავლე. სკოლა ცირი კონტინგენტიანია. სამწუხაროდ 2008 წლის ომის შემდეგ მოხდა უფრო მეტად მოსახლეობის გასვლა სოფლიდან და მამა გამოიწვია ამჟამად კონტინგენტის სიმცირე. სკოლა კი არ აქ იყო, ჯერ თავიდან თავადები აქ ვინ გაგატარებდა აქ. მე იყო კანტორები. კანტორებს შემდეგა მეორე ისა კოლექტივი იყო და აქ საწყობები იყო. მე სკოლად გადაკეთდა და არიდა არის სკოლა. ყველაზე ცოტა ბავშვი არის დაწყებითებში, მეხუთე, მეოთხე კლასებში. ორი, სამი. სკოლის პირობები ამჟამად არის ძალიან კარგი. გვაქვს ბავშვები უზრუნველყოფილები არიან სახელმძღვანელოთი, უფასოდ დაორიგდათ სახელმძღვანელოები. გვაქვს შესაბამისი გათბობა, სასწავლო რესურსები, ინტერნეტით არის სკოლაში არის ინტერნეტი და ყველა პირობა იმისთვის, რომ ბავშვებმა კარგად ისწავლონ.